გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ გიო პრო და დღეს ჩვენ გადავიღებთ Roblox თამაშობ 24 საათი ხელოვნური ინტელექტის დავალებების მიხედვით. სულ იქნება 24 დავალება და სულ ყოველ საათში ერთი დავალება. სულ ორ ეპიზოდიანი იქნება ეს თითო 12-იანი. ეხლა დავიწყოთ პირველი დავალება. პირველი დავალება ესეთია. შევიდე ბროქევენში და ჩავჯდე შემთხვევით ადამიანის მანქანაში. მოდი გავაკეთოთ ესა. შევალ ეხლა ბროქევენში და ვეცდები რომ ჩავჯდე ვიღაცა ადამიანს მანქანაში. ეს დავალებები ხელოვნურმა ინტელექტმა მომცა, ჩემით არ ამირჩევია. კაი, მაგრამ ჩემი მეგობრები თამაშობენ და ცოტა გამიგება. კაი, ეხლა უნდა ვიპოვოთ ისეთი ადამიანი, რომელსაც მანქანა ყავს. შეგახსენებთ, რომ აუცილებლად დალაიქოთ ვიდეო და გამოწიოთ არხი და 100 ლაიქზე ავყვანოთ ეს ვიდეო და 100 გამომწერზე ავიდეთ, იმიტომ რომ დიდი დრო ჭირდება გადაღებას, 24 საათი. ვერ ვპოულობ, ვისაც მანქანა აქვს. ვინმეს უნდა ქონდეს მანქანა. და ვიპოვო. კომენტარებში დამიწერეთ მითითებები. მანქანა, მანქანა. აა, ჩავჯექი, ეს ჩაითვალა? აა, ვიღაცას უნდა ჩავჯდეო და აქ არა, აა, всё. всё, ვიღაცის მანქანაში ჩავჯექი. ეს დავალება შესრულებულია. მოდი უკვე მოვიპარეთ ვიღაცის მანქანა. ეხლა კი გადავედით შემდეგ თამაშზე. გადავდივართ. კაი. ეხება speedrun 2, speedrun 4, ერთი დონე სწრაფად გავიარო. პირველი დონე სწრაფად გავიარო. კაი, დავიწყოთ. გავლენა აქვს, მე ვიცოდე. სწრაფად გავიარო. ანუ იქამდე უნდა მივიდე. კაი, წავედი. და всё. გავიარე ერთი დონე. ეს დავალება შესრულებულია. ეხლა კი მეორე დავალებაზე გადავიდეთ. არ ჩაიწერა მეორე დავალება, ამიტომ გადავიდეთ Adopt Me-ში. Adopt გავიდეთ. რა, გოგოს სკინი არ ვიცი რატომ იყენია აქ. არ მაინტერესებს. ვინმე უნდა ვიპოვო და უნდა ვკითხო. ვერავის ვერ ხედავ. სწორია ვაფშე. აი აქ ერა ვიღაცა. აი აქ ერა ვიღაცა. ცა. აი ეგ ვიღაცა არ ვკითხოთ. აბა. ეს ჯერ მივიდე ვიღაცასთან და ვკითხავ. კაი, ვიღაცასთან მივიდე და ვკითხავ. კაი, ეს დავალება შესრულებულია. ორი ადამიანია იქ. კითხავ. და ვკითხო აი ეს ჯერ. ვინმეს და შესულ ელზას კითხავ. და ვკითხავ ნოს ვაჭრი. კითხე. კაი, შესრულებულია. კითხავ ეხლა. ეს მე მგონი ჩაითვალა. თუ ჩაითვალა დაწერეთ. მაშინ უფრო გამეგება. ივენთი არის რაღაცა. კაი, ეხლა იწყება. ინკონექტი ვარ. კაია, ეხლა უნდა დავიმალო. 10 წამში იწყება. სად დავიმალო, უნდა ვიპოვო, რომ მერე ერთი წუთი დავიმალო. კაი, სად შემილია დავიმალო.. რაღაცა დავიმალო, ვეძებ ეხა ადგილებს. ვიღაცა დავენახე. მოვიგეთ უკვე შანსი ეს დავალება. შერიფმა მოკლა, შერიფმა მურდერი მოკლა. ამიტომ მეორეჯერ ვცდი ამ გაკეთებას. მეორეჯერ ვცდი ამის გაკეთებას, დამალვას, სადმე დავიმალები. შერიფმა იპოვა მურდერი და მოკლა. კაი. ეხა იწყება მალე. უფრო კაი იქნება მურდერი რომ იყო ან შერიფი, იმიტომ რომ დავიმალებით და შეიძლება ვიპოვო. კაი, დავიწყოთ. ინკოგნიტო ვარ. ესე იგი, მე ვარ ჩვეულებრივი ადამიანი. კაი, და უნდა დავიმალო. კაი, აქ ვარ. აქ დავიმალები. დრო დავინიშნე. არა, მურდერი მომსდევს, ვერ დავინახე. ორი, 20 წამი გავიდა. ვერ დავინახე. 58, 59, 50, 10 წამით დარჩა 50. იგენ არის მურდერი 52 52 60. შევასრულე ეს დავალება. არა, მურდერი არის. არა, ისე ვითამაშებ, სანამ არ დამთავრდება. არა, მომსდევს. არა, ამან უნდა ეს შერიფია და უნდა მოკლას მურდერი. აი ეგერაა მურდერი. აგერაა. არა, არა, შერიფ, შერიფ მოკალე. მერე თუ შერიფს მოკლავს მურდერი, მაშინ თოფი დაუვარდება და მერე შეგვიძლია ავიღო და მოკლა. არა, მოკლა. შერიფი მოკლეს. მომსდევს, მურდერი მომსდევს. მოხიე, მოხიე. არა, მომკლა. კაი, გადავიდეთ შემდეგ დავალებაზე, მეხუთეზე. ესეც შესრულებულია. მეხუთე ესეთია. Tower of Hell 30 წამში გავიარო, რაც შევძლებ. ეხლა ჩავწეროთ Tower of Hell. კაი, ეს არის როგორც ვიცი. Tower of Hell-ზე მე მგონი მეორე დავალებაც მაქვს. კაი, დავიწყოთ. 30 წამი დანიშნულია. 10-ზე რომ მივა, 6 წუთზე და 10 წამზე. მაშინ უნდა გავჩერდე. კარგია რომ ვარ პარკურში. 30 წამი ძალიან ცოტაა, მაგრამ არა უშავს. არა, ერთი სტეიჯის ვერ გავარია. მოდი, ერთი ცდაც დამრჩა, ეს ბოლო იყოს უბრალოდ. არა. კაი, ვერ გამოვიდა. 30 წამს 30 წამს დავამატებ, ძალიან ცოტა ხანი იყო ეს და ისე ხომ გავიდე. წავედი. არა, როგორ მოვკვდი? აა, უნდა ავხტე აქ. მე მეგონა არ შემეღო ის ნიასასფერი ბურთი. კაი. არა. კაი, ბოლო ჯერ ვცდი და გამოვალ. აუ, ვერ ხვდები. კაი, ეს შესრულებელია. შემდეგზე გადავიდეთ, მეექვსეზე. Roblox ავადა editor ჩამიცვა ისეთი ლუქი, როგორიც AI მირჩია. და ეხა მომწერს AI. ავატარი უნდა ჩავიცვა ესეთი. კაი. ეს მithვას ეხა მითხრა, თვალები უნდა ანათებდეს. მე მგონი არ მაქვს ეგეთი თვალები. არა, ეგეთი თვალები არ მაქვს. ყურსასმენები მეცა, მე მგონი მაქვს. აქსესუარებშია face და ყურსასმენები მაქვს მე მგონი. კი, აა. აი ეს ყურსასმენებად ითვლება მაქვს აგერ ეს თეთრი რომაა, ეგ ყურსასმენები. შავ, ანუ მუქი ლურჯი ფერის ხუდი. მე მგონი არ მაქვს ხუდი. მე ვერ შევდივარ. ცა. კაი, ხუდიო. Clothing. ხუდი. მაქვს მე მგონი. კი, მაქვს. აი ხუდი მაქვს. თან შავი არის. რავი, მე მგონი არც ესე კაია. შემდეგი ანუ რა პარკური მინიმალისტური დიზაინი ნეონ ხაზებით. რაო, ვერაფერი ვერ გავიგე. რაო, ვერაფერი ვერ გავიგე. კლასიკ შორტს. ვერ გასმენ სტიკერები. მაისური მეცა მეგონი left shoes. ვერ ვიპოვე ქრა. Right shoes ვერ ვიპოვე. ესა? მარტო ესა მაქვს. აი ეს. ეს მეგონი არის გამოდგება. ეს რა არის? ეს ვაშე რა? კაი მაქვს ესა ნაიკები. კაი. ეს დავალება შესრულებულია. საშინელი სკინი არის. კაი, ეხლა მეშვიდე დავა. ეს რა არის? Pet Simulator, Pet Simulator, ერთი ცხოველი გავიდა და მეშვიდე დავალებაზე ვარ და დაგვრჩა 17. კაი, აბა დავიწყოთ ეხლა. დაიმონდი მაქვს, ანუ მითამაშია მე მგონი 836 რა მოხდა 836 დაიმონდი მაქვს. მე მგონი ფეთები მაქვს. Basic dog-ი მაქვს მე მგონი. ძაღლი მყავს. ერთი ფეთი მყავს. ეს რა ვაფშე ძაღლი მყავს მე მგონი. Dog, ეხლა როგორ გავცავლ? ვიღაცას უნდა კაი ამას გავცვლი. კი, სთო იწყებ. მარტო მეგობრისთვის შემილია და არ მყავს ვინმეს გავგზავნი მეგობრობას. გაიგზავნა იმედია კი სიტყვის. ძაღლი მყავს კლასიკი. ისაკი ქვია, რავი, ეგ მე არ დავექვე აი სახელი. ბაჭიას გავგზავნი. всё, დავათრეიდე ვიღაცას ვაჩუქე რაღაცა, ეს დავალება შესრულებულია, მერვეზე გადავიდეთ. Ბროქეუენში შევიდე სახლში და ბროქეუენში შევიდე სახლში და ვთქვა This is my house now. ნუ ეს ჩემი სახლია ახლა. კაი, ბროქევენი, შევიდეთ. თუმცა აგერაა ბროქევენი. ინგლისურად This is my house now. აი, ბევრი სახლებია, როგორც ვიცი ბროქევენში. აი, აგერ მანქანა, წინ რომ არ გამიმართლა. მე არავის მანქანა რო არ იყო. ეს ვიწავი. ეს რა მანქანა, არ ვიცი რა ნაცია. ჩვენ AI-ს არჩეული. კაი, ეხლა დავიწყებ. აქ play უნდა დაიწეროს. Play, კაი, დავიწყოთ. ვიღაცის სახლში უნდა შევიდე. აქ არავინ არაა, ისეთი უნდა ვიპოვო, სადაც ცხოვრობს ვიღაცა. კაი, მე მგონი იქ ცხოვრობს ვიღაცა. აი აქ. შევალ და დავწერ. This is my house now. This is my house now. ეს დავალება შესრულებულია და გადავიდეთ შემდეგზე. მეთრეზე ბლოქსბურგ შევქნა ერთი პატარა ოთახი. კაი, ჩავწეროთ ბლოქსბურგი. Welcome to Blocks. არ ოკეი. და ჩემი ოთახი უნდა შევქნა, როგორც ვიხდი. უკვე ოთახები არის და როგორ. ეს რა არის? ჩა დავაყენოთ, არ მაინტერესებს. შევიდე. ჩემი ოთახი როგორ შექმნავ? თუ უკვე გაკეთებულია ოთახი. მე მგონი ახალი სახლი უნდა გავაკეთო თუ რა? აა, აგერ მე მგონი აშენება შემიძლია. ეს რა არის? რაღაცა ხდება. მეტეორი ვარდება მე მგონი კლაუს. სახლში შევალ. შედი. ეს რა? დავაჭირო. ჩემი ერთი სახლი უნდა შევქნა მეგონი. უშუალოდ. სო ესე კაია. ეს მეორე. ერთ ოთახს ვაკეთებთ. არა სახლს. ჩავართეთ ისე და გავიდი, იქ დავბრუნდე. რა ხდება რა? მეტეორი ვარდება. თუ მინდა წაიკითხე Close. კაი, გავაგრძელეთ. Walls. ისე. კიდევ, კაი, გაკეთდა. სო, ეხლა თავსახური უნდა გავაკეთო. კაი, როგორი მინდა ესეთი იყოს. სო, სახლი შევქმნედი, ეხლა კარები მჭირდება მე მგონი. სამი მაქვს. კარები ჭირდება. იყოს 120 ლარიანი, კაი 130 ლარიანი და ეხლა შიგნით შევალ და ლოგის ან რამეს გავაკეთებ. რო შექმნილია მე მგონი ჩამეთვალა. ოთახი არის გაკეთებული და ეს დავალება შევასრულე. კაი, ეხლა კი შემდეგი მე 10, სულ 14 დარჩა. არსენალ 1 კილი ვცადო. ერთი ვიღაცის როგორ დავიწყო? როგორ დავიწყო? ეს დავაჭერ და მე მგონი იწყება. კაი. ეს თოფია არ ვიცი. ეს მე მგონი ჩვენია მომკლეს. თოფი მაქვს? აუ, სულ თოფი. არა. ეხლა სხვა თოფი მაქვს. ეს ლუჯები უნდა მოვკლათ. წამი დარჩა. არა, ვიღაცა მოკლე. ორი წამი. აა მეორე ჯერ ვცდი. მეორე ჯერ ვცდი, იმიტომ რომ ცოტა ხანი იყო დარჩენილი და ვერავინ ვერ მოვკალე. კაი, სნაიპერი რომელი როგორ? ეს ჯობია. მაპი რა უნდა არ ეს იყოს. ერთი ვიღაცა მაინც უნდა მოკლა. დავიწყოთ. კაი, ვიწყებ. ვა, კაი, თოფი მაქვს. მე უყურებ? ოთხს დავაჭერ. კაი, ლურჯები უნდა მოკლათ, დავიწყე. კაი. ჯერ ვერავის ვერ ხედავ. აგერ, აგერ. არა მომკლეს. ძალიან ბანძი ვარ. პირველად ვთამაშობ ამ თამაშს, მერე შეიძლება დავამუღამო თან. როგორ ვერ მოკვდა, მე მგონი მოვკალით. არა, არა უნდა მომკლია. სადაც ჩვენას მოვკალი თუ არა? არავინ არ მომიკლია. შანსი მაქვს. არა მომკლეს. ეს თოფი არ ვიცი რატო ამერჩიე. სხვა უნდა ამერჩია ამ თოფით ბანძი ვარ, სნაიპერ. მსგავს. სხვა თოფი მინდა. იგივე მაქვს. ლურჯებთან ვარ. ლურჯებს გუნდში ვარ ეხლა. მოიცა, იყოს, ეს იყოს. ეგ აღარ ამერჩევია. დავიწყე ეხლა ერთი რაც უნდა მოკვლა. ლურჯებთან ვარ. ერთი უნდა მოკვლა და იგივე ერთი მოკლეს. აუ, ეხლა უნდა მოკლა ერთი მაინც. მე ხა სხვა თოფი მაქვს. ცო. არა, მოკლეს. კიდევ მგონი მოკლა. რა, არც წავსულ ვარ და უკვე მომკლეს. მოიცა, მე მგონი მოვკალი თუ არა? ზემოთ ვარ. მოვკალი ვიღაცა მე მგონი. კი, ვიღაცა მოვკალი. კაი, სანამ არ დამთავრდება ისე ვითამაშებ. შესრულებულია მაგრამ ვითამაშებ, სანამ არ დამთავრდება ბარემ. ერთი ვიღაცა მოვკალი, მე ვიცი და ეხლა სხვა თოფი მაქვს. კაი, შევასრულე ეს დავალება და გადავიდეთ შემდეგზე, მე-16 დორს შევიდე და ერთი ოთახი გავიარო. ერთი რა, პირდაპირ გაღებულია, მაგრამ კაი იყოს. რატო ვერ შევდივარ? კაი, შევედი. იწყება. ერთ ჯობია, 10 იყოს. ჯობია, ერთი ძალიან ცოტაა. ხუთი იყოს, ხუთი კარები უნდა გავიარო. ეს თამაში ნათამაშები მაქვს, ერთ-ერთი ჩემი საყვარელი არის. Roblox-ში საყვარელ თამაშებში შედის. თან იქ მიწერია ჩემ საყვარელ თამაშებში დორსი. მიყვარს. ძალიან, კაი, იწყება. ცოტა დიდი ხანი უნდა შესვლას. კაი, იწყება. მარტო ვარ. სხვასთან რა აზრი აქვს აბა? ერთი კარი გასული, მე კაი, გავიდე ახლა. ლიფტი გაიხსნას და გავალ. ცოტა შემაწუხებელი ხმები აქვს, მაგრამ არა უშავს. მერე ავატარს, რა თქმა უნდა, შევიძრი ეს რა არის. ჯერ არც გახსნილა ლიფტი, მალე გაიხსნა. ლიფტი ჯერ ჩავიდე სო, გაიხსნა. როგორც მახსოვს, აი, დიდი ხანი არ მithამაშე, მაგრამ აი, აქ უნდა იყოს სადღაც მასალები. სო ვიპოვე. სო ერთი ოთახი, ხუთი იყო გასავლელი, ახლა მეორეზე ვარ. მესამე შევხვიეთ. ა მეოთხეს გასასვლელი აქ. ა გასავლელი სჭირდება. იმედია ვიპოვე. აქ არაა. ვიპოვე. ვიპოვე გასაღები, ახლა ჩავგდოთ. აი მეოთხე გავიარე, ახლა ბოლო ვარ. მეხუთე და სო, მოჩა ის დავალება შევასრულე. დორსი დიდ ღია, ამიტომ არ გავაგრძელებდი. კაი, შემდეგი დავალება მეთორმეტე. ის, კაი. პირველი ეპიზოდის ბოლო ის არის დავალება, ესეთია დავალება მურდერ მისტერი თუში მე უნდა ვეცადო რომ ვიპოვო ვინ არის მკვლელი, ანუ მურდერი. ამასობაში 12 საათი გადის, 9-ზე დავიწყე და ახლა არის საღამოს 8. კაი, ინკოგნიტო ვარ, ანუ შემიძლია ვიპოვო. უნდა ვიპოვო ვინ არის მკვლელი. კაი, ეს გოგო კი ექნება კაია. 2%-ია შანსი რომ მურდერი ვიყო. კაი, ეს გოგო არაა. მასთან წავალ. მურდერი მკლავს და რავი ცოტა. დებილობა კითხოს ეს, კაი, ეს არა. აქ არავინ არაა. და გამოვიცნო, არა ვიპოვო, მაგრამ მე პოვნაზეც მინდა. იცი, კაი, წავედი. ქა ვიღაცა იყო აქ. აუ, ვიღაცები არიან უბრალოდ. არავინ არაა. ეს არაა მურდერი. სად არიან, არ ვიცი. კაი. ეს არაა. ჯერჯერობით ვპოულობ. მალე მურდერი გვეძებს. იქ არ იქნება. რამე გაშლილ ადგილზე უნდა იყოს. რა ძალიან დიდი მაპი არის. აუ, მესამე ჯერ შემხვია ეს გოგო. ვიღაცა მოკვდა მე მგონი. აი აქ არავინ არაა. ტუალეტშიც. ზედით ავალ. აქაც არავინ არაა. ვერავის ვერ ვპოულობ. ძალიან დიდხნიანი გამოვა ესა დავალება. იმიტომ რომ არავინ ვერ ვიპოვე. ვერავინ ვერ ვიპოვე. ვიღაცა მოკლა ესა. და სადღაც აქ იყო. კაი, ეხა შემიძლია ესე გამოვიცნო, მაგრამ მართალი თუ იქნება თუ არა, რავი. და გამოვცნო, კაი, ჩემი აზრით. აქ არავინ არაა. ჩემი აზრით არის ბაჰუ. ჩემი აზრით არის ბაჰუ. ბაჰუ 2019. და ვინ იქნება, აბა ვნახოთ. იყო მურდერი იყო ბაჰუ 2019 იყო, გავარტყით. გავარტყი, ეს დავალება შესრულებულია. გავარტყი ვინ იყო. ამით იგი დავასრულებ დღეს ამ ვიდეოს. 12 დავალება შევასრულე. ეხლა კი ყველას ნახვამდის.